ეს ვიდეო შეეხება თუ როგორ დავამზადოთ დასაპროგრამებელი კაბელი DL350 პროცესორისთვის, რომელიც არის ერთ-ერთი პროცესორი Direct Logic 305 PLC-სთვის, ამ შემთხვევაში დამზადებული COIO-ს მიერ. თვით პროცესორი დამზადებული არის Automation Direct-ის მიერ. ბევრი კომპანია ამზადებს, როგორც წესი, იმიტომ რომ საკმაოდ პოპულარულია, მოყოლებული 1994 წლიდან. პირველ ყოფილი პროცესორი იყო 330, შემდეგ არის იყო 340 და ახლა დღესდღეობით საკმაოდ პოპულარულია DL350. მას აქვს განსხვავებით 330 და 340-დან მას აქვს ორი გამავალი პორტი, როგორიც არის RJ11 და DB25, რომლითაც შეგიძლიათ შეუერთოთ კომპიუტერს და დააპროგრამოთ. ხოლო 330 და 340 პროცესორებს ჭირდება დამატებითი მოჯული, რომელიც რა თქმა უნდა ფას გაზდის და ამის შემდეგ შეგიძლიათ შეუერთოთ RJ11 ან კიდევ DB25 კონექტორი. ხედავთ, რომ აქ ვერ შეუერთებთ. ახლა კი გადავიდეთ თვით საქმეზე. კიდევ მოკლე მიმოხილვას გავაკეთებ, ეს თუ როგორ გამოიყურება კაბელი DB9 და ტელეფონის შემაერთებელი. შესაერთებელი კაბელი. აქ ერთ მომენტზე უნდა გამახვილოთ ყურადღება, როგორც წესი, ტელეფონის კაბელები მოდის 2 და 4 გამომავალი ხაზით, ხოლო ჩვენ აქ გვჭირდება, რომ იყოს 6 გამომავალი ხაზი. რა თქმა უნდა, ინტერნეტში მოძებნით, მაგრამ ცოტათი ართულებს კაბელის დამზადების პროცესს. შემდეგ, აუცილებლად უყურეთ აი ამ ვიდეოს, ერთ-ერთი ვიდეო არის YouTube-ზე, სადაც ძალიან კარგად ახსნილი RJ11 და RJ14 დამატებით ინფორმაციისთვის. დაიმახსოვრეთ თუ გინდათ. შემდეგ, მოკლე მიმოხილვა თუ საერთოდ რა ზე ვსაუბრობ და რის კაბელს ამზადებთ. ანუ Automation Direct-ი ყიდის Direct Logic PLC-ს და აქ საკმაოდ ფართო არჩევანია მოცემული 05 105. ჩვენ კი ვისაუბრებთ 305-ზე. Direct Logic 305-ზე. მას მოყვება რამდენიმე პროცესორი, როგორც თქვი, ეს არის 330, 340 და 350. ну 320 არც კი განვიხილო, იმიტომ რომ არ ამაქვს დამატებითი მოჯული, რაც საჭიროა რომ დააპროგრამოთ, ხოლო 350-ის კაბელს კი ახლა გაჩვენებ თუ როგორ შეიძლება მისი დამზადება. ეს უკვე დამზადებული, რა თქმა უნდა, შეიძლება შეიძინოთ აი ამ ვებსაიტზე და ასევე მეორე კაბელი, ეს არის DB25, ესეც ასევე შეიძლება შეიძინოთ აქ. მაგრამ თავი მომენტ არის, როდესაც დაამზადებთ. ძალიან მარტივია დასამზადებლად. იმავე ვებსაიტზე, სადაც მე თქვენ გაჩვენეთ, შეგიძლიათ ნახოთ ინფორმაცია თუ როგორ დაამზადოთ Direct Logic 305-ს. პირველად მოძებნით აი რა ტიპის კაბელი გჭირდებათ, ნახავთ part numbers, შემდეგ part number-ის მიხედვით ნახავთ სქემას და ამ შემთხვევაში ჩვენ გჭირდება D2, აი ეს part number და მეორე კაბელი. აქ ძალიან მარტივად მოცემულია თუ რომელი შესაძლებელი სად უერთდება. შემდეგ, ну, ჩემ შემთხვევაში ეს იყო ფერები იყო შემდეგნაირად, გაჩვენებთ. ანუ ეს თუ არ ვწდები სტანდარტია, მაგრამ ფერები არის სტანდარტი. შეიძლება არც იყოს, ზუსტად არ ვიცი, მაგრამ ჩემ შემთხვევაში იყო მეორე, ანუ pin იყო, აი ასე ვთქვათ, ყავისფერი, ასე ვთქვა, არ ვიცი რა ქვია ამ ფერს. შემდეგ წითელი და ყვითელი, ხოლო ტელეფონის კაბელზე კი იყო წითელი, მწვანე და ლურჯი. ჩვეულებრივად გადაჭრით ორივე კაბელს და მიიღებთ აი ასეთ გამომავალ ხაზებს. სულ ეს არის, შეიძლება ამ ვიდეოს ერთ-ერთი აზრი იყო ის, რომ თქვენ თვითონაც შეგეძლოთ აი ამ კაბელის დამზადება, იმიტომ რომ არანაირ სირთულეს არ წარმოადგენს. გმადლობთ.